ეს არის აი შესასვლელია პარლამენტში იქ უკანა შესასვლელი. აი ეს არის კუთხე, ხო, აქ არის კონცენტრირება დაკავებულების. ეხლა მოათრევენ კიდე ხებს. აქ უკვე აი თქვენი ხო. თქვენ იქ სადღაც ხო, იქ ვართ ორი. ჩემი კვერდით იდგა ძალიან ახალგაზრდა ბიჭი. და ეს ხმამაღლა ეუბნება ამ პოლიციელებს, რომ მე სკოლის მოსწავლე ვარო. დილით სკოლაში უნდა წავიდეო და ძალიან გთხოვთ არ დამაკავოთო. და მე მიუბრუნდი და ეგრევე უთხარი, რომ ამათ მინისტრმა გუშინ ბრიფინგზე თქვა, რომ ოდნავ წინააღმდეგობის გაწევის მომენტში დაგაკავეთ ყველას და ყველას 4 წლით გაგიშვებთ ციხეშიო. აი ეს იყო ჩემი სიტყვები რა. და ერთ-ერთი ზონდერი, ძალიან დაბალი ტანის ესეთი ჩავსკნილი ტიპი, ეგრევე მომუარდა და შენ ჩემ მინისტრს რატო აგინებო? და რაღაც უცე გავოცდი, არ მიგინებია საერთოდ, ნუ უცხოანწო სიტყვა არ მიხმარია და გავუმეორე ამას ცოტა ხმამაღლა. მეთქი არ მიგინებია, მეთქი და უცებ გვერდში მდგომები 1-2-3 კიდე მისნაირები. ვერ გავიმეორებ ხოლმე იმ სიტყვებს, დედის გინებით მეცნენ რა, ძალიან ბევრი აღმოჩნდნენ, მეცნენ ტანზე, ფეხზე, რაღაც ნუ ვერ შემაკავეს კიდე გვერდით მდგომებმა და შემათრიეს ამ კორდონში. ნუ იქ იყო ძოჯოხეთი რა მართლა, ფეხი ხელი გინება, აი სადისტური ცევა ხდებოდა სახეში, გვერდებში, ფეხებზე, ფეხებშუა. ესეთი მორალური დამცირება რაც მივიღე, ხო, ამ ორკების მხრიდან მე არ გამიგია უბრალოდ ცხოვრებაში. გამორჩეულად რამოდენიმე ადამიანი იყო, ეს 2-3 ტიპაჟი, რომელთაც ჰქონდათ რაღაც დავალებასავით რა, იყვნენ ცალკე დაუშვათ ვინც გვირტყამდა და იყვნენ ვინც სიტყვებით მოგმართავდა, ხან სუთქვა მეკრება, ხან რაღაცა, ხან რაღაცა და დაიხრება და მეუბნება, ბიჭო, ხო გაფრთხილებდითო, რომ არ უნდა იარო აქციებზეო შენი და ასე და ნუ აი ესე 3-4 მეტრიდან გამოიქცეოდა, ახტებოდა და ფეხებს გაშლილი ხო ვეგდეთ ახლა ხომ და აი დამახტებოდა მუხლზე და მე რო გადავარდებოდა, ბრუნდებოდა, ორივე ფეხზე დადგებოდა ეს და ესე დადიოდა ფეხებზე. ერთადერთი რაც მოვიფიქრე, რომ ეს სერია ტყმების და დამცირების მორჩენილიყო რაღაცნაირად, თავისი ეს მომენტი და ტვინში, რომ მეყვირა სად არის პოლიცია მეთქი. იგივენაირად ვერ შევაგინებდი, მომკლავდნენ ალბათ, რა ვიცი, რაღაცა რომ შემომა, მაგრამ აი ამ ჩემ სად არის პოლიცია რამდენჯერ რომ დავიყვირე, ალბათ ახლა იმ ზონდერებთან კიდე იყვნენ იქ, ვინც პოლიციაში მსახურობს და რაღაცნაირად ნამუზე ავაგდო თუ არ ვიცი რა მოხდა, დაუწეს იმათ გაჩერება, რომ გეყოფათ, ბიჭო, გეყოფათ, ბიჭო, გვიღებენ, გვიღებენ და აი ზუსტად აი ამ მომენტში გზავდით პაუზას. როცა წინ ვიდექი, აი იმ ტიპებიდან, ვინც მე მითხრა, რომ ჩემ მინისტრს რატო აგინებო, არა და არ მიგინებია. და ვინც მერე მე შემაგინა და მეცა, ერთ-ერთი იყო, აი რაღაც უცხო ბეჭედი, ოქროს საქორწიო ბეჭედი ეკეთა და მისი ხმა დღესაც მესმის და მისი თვალებიც მახსოვს, მაგას ნიღაბი კი არაფერი არ შველის. გუშინ ახლა 2 დღე იზოლატორში ვიყავი, ძალიან ტკივილები მქონდა იქ, სხვათა შორის რაღაც გამაყოჩებელი რაღაცები მაქცებდნენ ყურადღებას და სუ ეს ხმა მესმოდა აი ამ ადამიანის, თუ რამე აქცია ჩატარებულა, მიმიღია მონაწილეობა, თანა ორგანიზატორიც ყოფილვარ, მაგრამ პირადად მე რაც ჩემ თავზე დავინახე და გავიარე, ესეთი არ ყოფილა. ესეთი აი სადიზმი მე არ გამიგია, იმიტომ რომ მართლა ახლა მე გულწრფელად მინდა ვთქვა, ჩემი დამოკიდებულება დღევანდელ პოლიციასთან არის გასაგები, დღევანდელ დღემდეც, მაგრამ აი ეგზოტებული შუშების შენობაში რომ მიყვანეს ოქმის შესავსება და რაღაცა, აი იქ თავი ვიგრძენი რაღაც თავისუფლად რა. ცოცხამდე ადამიანი იყო დაკავებული და ბიჭი ადამია რო არის გვარად ჭიჭინაძე და ვინც მახსოვს. ხო, აი ამერიკის მოქალაქეზე მინდა ვთქვა, იმასაც ურტყეს, იმასაც ეთყობოდა და ძალიან საშილოთ მოექცენ, მაგრამ რო გვერდით აღმოჩნდით დაგდებულები და
ის ყვირო და მე ამერიკის მოქალაქე ვარ, ის მეფარებოდა რა, შეიძლება ითქვას თუ მართლა გაერთიანებული არ მაქვს ეს სახე, წვირპირი და რა ვიცი ყველაფერი, უფრო ვიტყვირო აი ამ ადამიანის დამსახურებაა, იმიტომ რომ ის ეფარებოდა ჩემ თქმევას და ნუ ალბათ იმას იმდენად არ უბედავდნენ და რაღაც. რა თქმა უნდა საღამოსვე სპეციალური საგამოძიებო სამსახურის წარმომადგენელი მოვიდა დაწურილებით, ყველა ახლა რაც თქვენ მოგიყევით, დეტალურად ყველაფერი მაგანაც ჩაიწერა, ყველაფერი ოქმე შედგა ამ შემდეგ. მე არ მინდა ხალხს შევაწყო მივაყენო რა თქმა უნდა, მაგრამ პრაქტიკა როგორც გვაჩვენებს, აქამდე კონკრეტულად ჩემ საქმეზე, 4 საქმე აღსრული წინა დაკავებებზე, გადამეტებებზე პოლიციის მხრიდან და ჯერ არანაირი რეაქცია არ ყოფილა, არანაირი პასუხი არ გამიგია და რა ვიცი, თუ ახლა ამაზე რეაგირება ექნება და რამენაირად ზემოქმედება ექნება აი ამ ზონდერებზე და აი ამ სადისტებზე, რა ვიცი, ტერორისტებზე, მოხარული ვიქნები, მაგრამ ამის იმედი არ მაქვს დიდად.